სიმღერისა და საკრავების მუზეუმი. ხეთ თქვენ კაცში ხედავთ ქართულ დარბაზს, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქართული ხალხური საკრავების დარბაზში. Კიდევ გვაქვს ორი დარბაზი, აღმოსავლური და ევროპული საკრავების დარბაზი. Მოდით გავიცნოთ თითოეული საკრავი. Მანამდე გეტყვით ორიოდე სიტყვით, რომ 2019 წლიდან ჩვენ შევუერთდით ხელოვნების სასახლის სამუზეუმო გაერთიანებას და ვართ ხელოვნების სასახლის ქართული ხალხური სიმღერის და საკრავების მუზეუმი. Მარიამს და ანას ვთხოვ, რომ გამორთონ კამერები და უკეთესად დაინახავენ, თუ შეიძლება. Მადლობა. Პირველი საკრავი, რომელიც მინდა გაგაცნოთ, გახლავთ გედის ძვლის უენო სალამური. Მე დარწმუნებული ვარ, საკრავი თქვენ უკვე ისწავლეთ და გახსოვთ. დამზადებულია, როგორც გითხარით, გედის ძვლისგან. Ხედავთ, კაცში აქვს სამი თვალი და აღმოჩენილი იქნა 1927 წელს მცხეთაში, კერძოდ სამთავროში, ივანე ჯავახიშვილის მიერ. წყემსი ბიჭუნას სამარხში. Თარიღდება ძველი წელთაღრიცხვით მე-14-მე-14 საუკუნეებით და საკმაოდ მნიშვნელოვანი ნივთიერი მტკიცებულება გახლავთ იმისი, რომ უძველესი დროიდან ჩვენი წინაპრები ქართველები უკრავდნენ ხალხურ საკრავებზე. ლარჭემი და სოინარი, ოთხი ერთი და იგივე საკრავი. Გურიაში ამ საკრავს ქვია სოინარი, სამეგრელოში ქვია ლარჭემი. Მეგრულად ლარჭემი ნიშნავს ლერწამს. Ექვსი ლერწმის ღეროა ერთმანეთზე გადაბმული, როგორც ხედავთ. ორ მილში ვერავენ ერთდროულად და გამოსცემს ორ ხმას. Არის მწყემსების და მონადირეების საკრავი. Salamuri, salamuri გვაქვს ორი ტიპის, უენო და ენიანი. თქვენ ახლა კაცში ხედავთ სამ სალამურს, ღია ყავისფერი ფერის არის უენო, ორი მუქი ყავისფერი სალამური არის ენიანი. ზემოთ თუ დააკვირდებით მუქ ყავისფერ სალამურებს აქვს ჩასაბერი ენა, სწორედ ამით განსხვავდება უენო და ენიანი სალამურები ერთმანეთისგან. უენო სალამური არის უფრო ძველი, დაკვრის ტექნიკა მაქსზე უფრო რთულია და დღეს ნაკლებად არის გავრცელებული. განსხვავებით ენიანი სალამურისგან, რომელზე დაკვრაც უფრო ადვილია, უფრო მჟღერი ხმაც აქვს ენიან სალამურს. ორივე უენოც და ენიანი სალამურებიც გახლავთ მწყემსების საკრავი გახლდათ და ძველად მწყემსები, როდესაც ფარასაძოვარზე გაუშვებდნენ, მაშინ სხვა მელოდიას უკრავდნენ, როდესაც პირიქით ცხვრის ფარის შეკრების დრო იყო, მაშინ სხვა მელოდიას უკრავდნენ და ცხვრები თურმე ხვდებოდნენ გარკვეული სმენითი აღქმის უნარი ცხოველებსაც გააჩნიათ და ხვდებოდნენ, რომელი მელოდიის დროს რა უნდა გაეკეთებინათ. Აქეთ გვაქვს ძალიან საინტერესო ექსპონატი, ლითონის ჩასაბერი საკრავი, რომელსაც ქვია ბუკი. Საერთოდ ჩასაბერ საკრავებს და ზოგადად საკრავებს საქართველოში ძირითადად ხისგან ამზადებდნენ. ეს გახლავთ გამონაკლისი. ბუკი ზომითაც საკმაოდ დიდია, როგორც ხედავთ, არ აქვს დანაყოფები, ანუ თვლები და გამოსცემს ერთ ბგერას. Იყო სასიგნალო ფუნქციის მქონე საკრავი, როდესაც მტერი შემოესეოდა ქვეყანას, ჯარის შეკრება რომ უნდოდათ, ან მაგალითად მეფე მიდიოდა სანადირო და მონადირეების შეკრება სურდათ, ან უბრალოდ მნიშვნელოვანი ამბის ცნობა უნდოდათ მოსახლეობისთვის, მაშინ ჩაბერავდნენ ბუკს. Მე დარწმუნებული ვარ, თქვენ კარგად გახსოვთ ვეფხისტყაოსნიდან კრეს ბუკსა და ნაღარასაოს, სწორედ აი ამ საკრავზე არის იქ საუბარი. ბოლო დრომდე შემოინახა სვანეთმა ეს საკრავი, იყო გავრცელებული სამეგრელოშიც, ქართლშიც და სხვა კუთხეებში. გუდასტვირი და ჭიბონი. შინდისფერი საკრავი არის გუდასტვირი, ყავისფერი გახლავთ ჭიბონი. ჯერ გესაუბრებით გუდასტვირზე. გუდასტვირი გავრცელებულია რაჭაში, არის მოხეტიალე მუსიკოსების, ძირითადად მამაკაცების საკრავი. როგორც თქვენ ხედავთ კადრში, გუდაში არის ჩამაგრებული ორი მილი, ორი სტვირი, ერთი არის ბანისთვის, მეორე მელოდიისთვის. რომელსაც უფრო ნაკლები ნახვრეტები აქვს, ის არის ბანისტვირი, რომელსაც უფრო მეტი თვლები აქვს, ის არის მელოდიისტვირი. გამოსცემს ორ ბგერას შესაბამისად, რადგან ორი სტვირია. ზემოთ აქვს ჰაერის ჩასაბერი, რომელშიც მესტვირე სტვირზე შემსრულებელი ბერავდა ჰაერს. შემდეგ სტვირი რომ ჰაერით გაიბერებოდა, მას უნთავისუფლდებოდა პირი და შეძლო თან დაეკრა და თან ემღერა. მესტვირები იყვნენ საკმაოდ პატივსაცემი ადამიანები, რაჭაში მათ იწვოდნენ სხვადასხვა დღეობებზე, ქორწილებში, ახალ წელს,
და გარკვეულ გასამრჯელოსაც კი უხდიდნენ ამაში. ჭიბონი კი გახლავთ აჭარული გუდას ტვირი. იგივე პრინციპია ზუსტად გუდაში ჩამაგრებულია ორი ტვირი, ხოლო ზემოთ აქვს სარკე თუ ხედავთ. სარკეში მეჭიბონე თავს იწესრიგებდაო და თან როდესაც უკრავდა მესტვირეები, მეჭიბონეები თან უკრავდნენ და თან ცეკვავდნენ ჭიბონის თანხლებით, მზის სხივები ეცემოდა სარკეშიო და ეს ერთგვარი სილამაზისთვის შოუს ეფექტს ქმნიდაო. აჭარული საკრავია უკვე გითხარით, აჭარაში უკრავენ მამაკაცები, მასზე ცეკვებს, ხორუმს, განდაგანას და ასე შემდეგ. გადმომინათლოთ აქეთ სადაც გვაქვს ჩასაბერი საკრავები, ასევე პილილი არის ლაზური საკრავი. ლაზები ისეთი ეთნოგრაფიული ჯგუფია, როგორც გურულები, მეგრელები, აი თქვენ ქართლიდან ბრძანდებით. თუმცა ლაზები დღეს ცხოვრობენ თურქეთის ტერიტორიაზე და ასევე საქართველოს ტერიტორიაზე. ბათუმთან არის ესეთი სასაზღვრო სოფელი სარფი, იქ ცხოვრობენ ლაზები, მათი სალამური არის ეს საკრავი, რომელსაც ქვია პილილი. გაგანიერებული ბოლოთი ხედავთ, მე მგონი კარგად. მე გამორჩა მეთქვა და არ შეიძლება არ ითქვას საკრავთა ჯგუფების შესახებ, რომ გვაქვს 4 ჯგუფი საკრავების. ჩასაბერ საკრავებზე უკვე ვისაუბრე. ახლა გადავართ დასარტყამი საკრავების კედელთან. შემდეგ ვისაუბრებთ სიმებიან საკრავებზე და ბოლოში გვაქვს ასევე 2 კლავიშიანი საკრავი, ცნობი თანდათან მიუყვეთ, თითოეული მათგანი გავიცნოთ. დასარტყამი საკრავები არის ახლა კადრში. დასარტყამი საკრავები საქართველოში შემოსულია აღმოსავლური ქვეყნებიდან და მათი ფუნქცია ძირითადად არის სიმღერის ან ცეკვის თანხლება, უფრო მეტად ცეკვისთვის რიტმული ფონის მიცემა. ერგახლავთ დაირა, დასარტყამი საკრავი ქალბატონების. ხის რკალზე არის გადაჭიმული ტყავი, შიგნით აქვს ზანზალაკები, მინდა რომ გაჩვენოთ ეს ზანზალაკები, რომელიც ერთგვარ ჟღარუნა ჟღერადობას აძლევდა დაირას. აი ესე უკრავდნენ დაირაზე, როგორც ფოტოზე არის წარმოდგენილი, ქალბატონები თან უკრავდნენ და თან ცეკვავდნენ. დიპლიპიტო, 2 თიხის ქოთანი, რომელზეც არის გადაჭიმული ტყავი, მასზე უკრავენ ჯოხების საშუალებით, რომელსაც თქვენ კადრში ხედავთ. უფრო პატარა დიპლიპიტოს ქოთანს უფრო წვრილი ხმა აქვს, უფრო დიდს ბოხი ხმა აქვს. ახლა მე შევეცდები, რომ ავაჟღერო ეს ქოთნები. აი ესე ჟღერს. დიპლიპიტო გამოიყენება ქალაქურ მუსიკაში, ქალაქური მუსიკის აღმოსავლურ შტოში. ქალაქური მუსიკის 2 შტო გვაქვს, დასავლური და აღმოსავლური. აღმოსავლურ შტოს შესახებ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ ჩვენ მეორე დარბაზში, სადაც აღმოსავლურ საკრავებს გავიცნობთ, ხოლო დასავლური შტოს შესახებ ვისაუბრებთ ევროპულ დარბაზში, სადაც გაგაცნობთ ევროპულ კლასიკურ და მექანიკურ საკრავებს. მოდით მოვლენებს წინ ნუ გავუსწრებთ. ეს კი გახლავთ დოლი, თქვენთვის ყველასთვის კარგად ნაცნობი საკრავი. ხის ძე ორივე მხრიდან არის კანდიდული ტყავი. უკრავდნენ ადრე ჯოხის საშუალებით, დღეს აჭარაში ეს ტრადიცია ისევ არის შემორჩენილი, თუმცა დანარჩენ საქართველოში და უფრო მეტად გავრცელებულია დოლზე ხელებით დაკვრის ტრადიცია. მამაკაცების საკრავი გახლავთ და განსაკუთრებით ქორეოგრაფიული ანსამბლები გამოიყენებენ მას ხშირად. გადმოვინათლეთ სიმებიან საკრავებთან, თუმცა სანამ სიმებიან საკრავებს გაგაცნობდეთ, მინდა რომ ერთი საკრავი კიდევ გაჩვენოთ. ეს არის საკრავი, რომელსაც ქვია სანთური, უძველესი საკრავი. შემთხვევით არ გვაქვს მოთავსებული ის სიმებიანი და დასარტყამი საკრავების ზღვარზე. თქვენ როგორც ხედავთ, ზემოთ მას აქვს მოქლონები, ანუ მოსაჭერები, რომელზეც გაბმული უნდა ყოფილიყო სიმები. სამწუხაროდ ეხლა დაზიანებულია და სიმები არ აქვს, თუმცა როდესაც ჰქონდა სიმები, მასზე ჩაქუჩების დარტყმით ხდებოდა ბგერების აჟღერება. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ არის ნახევრად სიმებიანი, ნახევრად დასარტყამი საკრავი. იყო გავრცელებული ძველ საბერძნეთში, ასევე მაკედონიაში და მათ შორის ჩვენ ქვეყანაშიც, საქართველოშიც. გადმოვედით სიმებიან საკრავებთან. სიმებიანი საკრავების ჯგუფი ყველაზე მეტად განვითარებულია
საქართველოში დაკვრის ტექნიკის მიხედვით. მეთანდათან განვარტავ თითოეულ საკრავთან დაკავშირებით, რას გულისხმობ. მაგალითად, გვაქვს ხემიანი საკრავები, ეს არის ხემი, ხო, თქვენთვის კარგად ნაცნობი. საკრავის ნაწილი, რომელიც ძალიან გავს მშვილდისარს და ძველად სწორედ მშვილდა კი ერქვა. Გვაქვს მოსაზიდი საკრავები, რომელზეც სიმების მოზიდვის საშუალებით ხდებოდა ბგერის აჟღერება. Და ასევე ჩამოსაკრავი საკრავები, როგორიცა ფანდური და ჩონგური. პირველი მინდა გაგაცნოთ ჭიანური და ჭუნირი. აქ გვაქვს ჩვენ ორი ჭუნირი წარმოდგენილი, სამსიმიანი საკრავია ჭუნირი, გავრცელებულია სვანეთში, ხოლო რაჭაში იგივე მსგავსი ტიპის საკრავს ქვია ჭიანური, აქვს ორი სიმი და ასევე ხემით ხდება მისი აჟღერება. სვანური ჭუნირი არის სამსიმიანი, გითხარით უკვე, და სიმებს ითვლიან მოსაჭერების, ანუ მოქლონების რაოდენობის მიხედვით. Თუ დააკვირდებით ზემოთ საკრავს, აქვს სამი მოქლონი, ანუ მოსაჭერი, ესე იგი სამსიმიანია ეს საკრავი. სვანეთში სხვადასხვა რიტუალებში გამოიყენებოდა. მაგალითად, მიცვალებული სულისადმი მიძღვნილ რიტუალში, რომელსაც ერქვა ლიფანალი, ეს რიტუალი ტარდებოდა ახალი წლის დღეებში. Ოჯახში შეიკრიბებოდნენ ოჯახის წევრები, გაშლიდნენ სუფრას, ამბობდნენ სადღეგრძელოებს, უკრავდნენ ჭუნირზე და იგონებდნენ მიცვალებულის გარდაცვლილი ახლობლების სულებს. ასევე ჭუნირი დღეს წინასწარმეტყველებდნენ ძველად ამინდს. თუ კი ჭუნირი კარგად ჟღერდა, მაშინ კარგი ამინდი დარი იყო მოსალოდნელი. თუ კი მას ხმაში ჟღერადობაში ხარვეზი ჰქონდა, ესე იგი ცუდი ამინდი ელოდათ საქართველოში. ჩანგი. ჩანგი ეს სამკუთხედი ფორმის საკრავი, რომელსაც თქვენ კადრში ხედავთ. წარმოშობით არის სვანეთიდან, თუმცა ძველად გავრცელებული ყოფილა მთელ საქართველოში. ჩანგს უკავშირდება ერთი საკმაოდ არასასიამოვნო ლეგენდა, რომელიც მე ძალიან არ მიყვარს, მაგრამ მაინც მოგიყვებით. ჩანგი შეიქმნაო მაშინ, როდესაც მოხუც მამა კაც გარდაეცვალა შვილი და გარდაცვლილი შვილის მოხრილ მკლავზე ძარღვების გაფმით შეიქმნა ჩანგიო. ჩანგი მართლაც, როგორც ხედავთ ვიზუალურად, ძალიან გავს მოხრილ ხელს. მასზე არის გაბმული სიმები, მაქსიმალური რაოდენობა სიმების ყოფილა 7, თუმცა დღეს უკვე 9 და მეტ სიმიანი ჩანგებიც გვხვდება. ასევე სვანური საკრავია, როგორც გითხარით. ძალიან ხშირად სვანურ ოჯახებში ერთად უკრავდნენ ჭუნირზე და ჩანგზე. თქვენ ახლა ფოტოზე ხედავთ ქალბატონს, რომელიც უკრავს ჭუნირზე, ხოლო მამაკაც, რომელიც უკრავს ჩანგზე. გადმოვინაცვლეთ უკვე ჩრდილო კავკასიური საკრავების კუთხეში. აქეთ გვაქვს რაჭული ჭიანური ორსიმიანი, დაღესტნური შიჭაფშინი, აფხარცა, იგივე აფხარცა, რომელიც არის აფხაზური საკრავი და თურმე აფხარცაზე დაკვრით დაჭრილ ადამიანს ფორნალობდნენო, და ოსური საკრავი, რომელსაც ქვია ყისინ ფანდირი. საკმაოდ საინტერესო ფორმა აქვს, თუ დააკვირდებით თითქოს თვალები, ცხვირი სახე არისო თითქოს გამოსახული ამ საკრავის მუცელზე. ოთხივე ამ საკრავს აჟღერებენ ხემის საშუალებით. გადმოვედით უკვე თქვენთვის ძალიან ნაცნობ და საყვარელ საკრავთან, რომელსაც ქვია ფანდური. ჩვენ გვაქვს ფანდურების კოლექცია, სხვადასხვა ზომის და ფორმის ფანდურები. მარჯვნივ დაბლა კუთხეში კუთხოვანი ფანდური არის მოხეური. მის გვერდით ორი ფანდური არის მთიულური ფანდურები. ზემოთ შუაში არის ნავისებრი ფორმის ხევსურული ფანდური, ხოლო აქეთ იქიდან წარმოდგენილია მოჩუქურთმებული, არ ვიცი რამდენად ჩანს ეს ჩუქურთმები, კახური ფანდურები. ფანდური თქვენ იცით, რომ არის აღმოსავლურ ქართული საკრავი, გავრცელებულია მთისა და ბარის კუთხეებში, ქართლში, კახეთში, თუშეთში, ფშავში, ხევსურეთში და ასე შემდეგ. ფანდური იყო სარიტუალო საკრავით სხვადასხვა რიტუალების დროს, მათ შორის რელიგიური რიტუალების დროსაც უკრავდნენ მასზე. მაგალითად, აი თქვენ ხედავთ ფოტოს კადრში, სადაც მამაკაცი დაჩოქილი უკრავს ფანდურზე. აღმოსავლეთ საქართველოს მთაში არსებობდა ესეთი დღეობები, ხატობები მათ წამდათ, რომ
როდესაც მივიდოდნენ ქვის ნიშებთან, ილოცებდნენ მათ სათხოვარს ღმერთი შეისმენდა. და სწორედ ერთ-ერთი ლოცვის პროცესია გადმოცემული ამ ფოტოზეც. მამაკაცი უკრავს ფანდურზე და ამღერებს თავის სადიდებელ საავადმყოფოებს. Panduri იყო სათანხლებო ფუნქციის მქონე საკრავი. Მასზე უკრავდნენ როგორც მამაკაცები, ასევე ქალბატონები. Ასევე ცეკვების თანხლებითაც გამოიყენებოდა და როგორც სოლო, ისე მრავალხმიანი სიმღერების თანხლებისთვის. Pandur საკმაოდ გამოსაჩენ ადგილას კიდებდნენ ოჯახში. Და ხინის დროს, რა თქმა უნდა, უკრავდნენ მასზე, ხოლო როდესაც გარდაცვლილი იყო ოჯახში, ერთი წლის განმავლობაში ფანდურს არავინ არ ეხებოდა და როდესაც წლის თავი გავიდოდა, ფანდურს ჩამოხსნიდნენ კედლიდან და ამ რიტუალს ერქვა ფანდურის გატეხვა, ანუ ხინის დრო დგებოდა უკვე ამ ოჯახში. Pandurs ძალიან გავს ჩონგური, ხედავთ თქვენ, თუმცა იცით მე დარწმუნებული ვარ განსხვავება ჩონგურსა და ფანდურს შორის. ჩონგურს აქვს 4 სიმი, აი ზემოთ აქვს 3 სიმი, თუ კარგად დააკვირდებით მოსაჭერების, ანუ მოკლონების რაოდენობას. ხოლო მე-4 სიმი, მოკლე სიმი შუაში არის წარმოდგენილი, რომელსაც ქვია ზილი. ეს მე-4 სიმი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ ამ სიმის საშუალებით შესაძლებელია ჩონგურის გადაწყობა, ანუ წყობის შეცვლა. მაგალითად, ჩონგური გავრცელებულია დასავლეთ საქართველოს ბარის კუთხეებში, გურიაში, იმერეთში, სამეგრელოსა და აჭარაში და სხვადასხვა კუთხეში მას სხვადასხვა წყობაში უკრავენ. მაგალითად, გურიაში სხვა წყობაში, სამეგრელოში სხვა წყობაში და ასე შემდეგ. ჩონგურზე როგორც ქალბატონები უკრავდნენ, ისევე მამაკაცები. მამაკაცები აჭარაში მასზე ასრულებდნენ ცეკვებს, ხორუმს, განდაგანას და ასე შემდეგ, რაც ჭიბონთან დაკავშირებით ვახსენეთ. ხოლო ქალბატონები გურიაში, იმერეთსა და სამეგრელოში უკრავდნენ ბატონების სიმღერას მასზე, როდესაც ბავშვს ბატონები დაემართებოდა. დედა ან ბებია დაუკრავდა ჩონგურზე და დაამღერებდა ბატონების სიმღერას, რომელსაც გურიაში ერქვა საბოდიშო, იმერეთში ბატონებო, ხოლო სამეგრელოში იაპატონები. ჩონგურზე შემსრულებელი ქალბატონიო ითვლებოდა ძალიან კარგ სარძლოდო და ჩონგურსაც ასევე დიდ გამოსაჩენ ადგილას ინახავდნენ ოჯახში და მასზე შემსრულებელი ასევე პატივსაცემ ადამიანად ითვლებოდა. გადმოვედით ახლა უკვე კლავიშიანი საკრავებთან. Ორი საკრავი გვაქვს სულ კლავიშიანი საქართველოში, გარმონი და ციკო-ციკო. თქვენ ახლა კადრში ხედავთ გარმონს, რომელიც არის წარმოშობით გერმანული საკრავი. პირველი გარმონი შეიქმნა 1829 წელს ცნობილი ოსტატის ბუშმანის მიერ. შემდეგ მე-19 საუკუნის შუა წლებიდან შემოვიდა საქართველოში. არსებობს ორი ვარაუდი, თუ როგორ მოხვდა გარმონი საქართველოში. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ვარაუდით ის შემოვიდა საქართველოში ჩრდილოკავკასიის გზით რუსეთიდან, ხოლო მეორე შედარებით ნაკლებად ცნობილი ვარაუდის მიხედვით, შედარებით ახალი ვარაუდია ეს, საქართველოში მცხოვრები გერმანელებისაგან გავრცელდა. როდესაც ეს საკრავი შემოვიდა საქართველოში, მას შეუცვალეს წყობა, მარტივად როგითრად კლავიშები შეუცვალეს, ჰქონდა ისეთივე თეთრი და შავი ცენტრები, როგორც აქვს ფორტეპიანოს, შეუცვალეს კლავიშები, გახდა ერთნაირი კლავიშები ეხება და გავრცელდა რაჭასა და თუშეთში განსაკუთრებით. რაჭაში მასზე ცეკვებს ასრულებენ, ხოლო თუშეთში ქალბატონები ამ საკრავს იყენებენ სიმღერის თანხლებისათვის. აქეთ გვაქვს პატარა გარმონი, ჯიბის გარმონი, იგივე ციკო-ციკო, აი რომ შეადაროთ ზომით დიდ გარმონს, საკმაოდ პატარა არის. ჯიბის გარმონსაც უწოდებენ, მეორენაირად ბუზიკა, სიტყვა მუსიკიდან მოდის. ეს საკრავიც გავრცელებულია ქართლსა და რაჭაში, უკრავენ როგორც ქალბატონები, ისე მამაკაცები. ცეკვების თანხლებისთვის იყენებენ, თუმცა დღეს სამწუხაროდ ბევრი შემსრულებელი აღარ შემოგვრჩა ციკო-ციკოზე. გადმოვედით ხმის ჩამწერ აპარატთან, რომელსაც ქვია ფონოგრაფი. ფონოს ბერძნულად ნიშნავს ხმას, გრაფოს ნიშნავს ჩაწერას. სწორედ ესევე დაერქვა ამ საკრავს ფონოგრაფი, რომელიც გამოიგონა ცნობილმა ამერიკელმა გამომგონებელმა თომას ედისონმა 1867 წელს.
მე-19 საუკუნის ბოლოს. ჩვენს ქვეყანაში ეს საკრავი შემოვიდა მე-20 საუკუნის დასაწყისიდან. ვიზუალურად როგორც ხედავთ, აქვს რუპორი, საიდანაც შედიოდა ხმა. გვერდით აქვს სახელური, ამ სახელურით ატრიალებდნენ. შიგნით კი აქვს ცილინდრი, ესეთი მექანიზმი, რომელზეც გადაჭიმული იყო ცვილი, სანთლის მსგავსი მასალა. როდესაც რუპორი და ხმა შედიოდა, ცვილი იკაწრებოდა ნემსებით და ასე ხდებოდა მელოდიების ჩაწერა ძველად. ჩვენ საბედნიეროდ გვაქვს უკვე გაციფრებული საქართველოში ჩაწერილი ხალხური სიმღერები 1980-იანი წლებიდან, რომელთა გადატანაც მოხდა ციფრულ მატარებლებზე, ანუ დისკებზე და ჩვენ ძალიან ამაყები ვართ ამ ფაქტით, რომ გვაქვს საშუალება თითქმის საუკუნის წინანდელი ჩვენი წინაპრების ხმები მოვისმინოთ. ეხლა კი მინდა გაჩვენოთ ფოტო, როგორ იწერდნენ ძველად ქართველი ეთნომუსიკოლოგი, ქვია მეცნიერი ადამიანი, რომელიც ხალხურ სიმღერას იკვლევს, აი ხალხურ მომღერლებს იწერს, ერთი მათგანი ჩვენ გურზე უკრავს, დანარჩენები სავარაუდოდ მღერიან. გადმოვედით გრამაფონთან. ეს არის გრამაფონი, რომელიც გამოიგონეს გერმანიაში ემილ ბერლინერმა 19 საუკუნეში. არის მექანიკური, ეს ნიშნავს იმას, რომ არ ჭირდება ელექტროენერგია. გვერდით აქვს სახელური, რომლითაც იქოქებოდა. ზემოთ აქვს ფირფიტა. ფირფიტაზე ნემსის დადებით ხდებოდა მელოდიების აჟღერება. გრამაფონი ძალიან პოპულარული გახდა ასევე საქართველოში 20 საუკუნიდან და მე მინდა ახლა გაჩვენოთ ერთი სურათი. გლეხი კაცი, რომელიც იყურება გრამაფონში და ეძებს ადამიანს, ძველად არ სჯეროდა, თუ როგორ შეიძლებოდა ყუთისგან ხმა გამოსულიყო. ამიტომ გლეხ კაცი იყურება ყუთში და ეძებს ადამიანს, ეგონა რომ ადამიანი ეჩდა შიგნით და ის მღეროდა. გრამაფონის მსგავსი ექსპონატი არის პატეფონი. გამოიგონეს ძმებმა გვარად პატეებმა საფრანგეთში, ამიტომაც მათი სახელი დაერქვა პატეფონი. ზუსტად იგივე პრინციპი აქვს როგორც გრამაფონს, უბრალოდ გრამაფონისგან განსხვავებით არის პორტატული, ანუ გადასაადგილებლად ძალიან მარტივი. მე ხა დავხურა, მიიღებს ყუთის ფორმას და გადასაადგილებლად იქნება საკმაოდ მარტივი. შემოვედით უკვე აღმოსავლური საკრავების დარბაზში, ეს გახლავთ აღმოსავლური საკრავების დარბაზი, სადაც წარმოდგენილია ეთნიკური უმცირესობების საკრავები. ეთნიკური უმცირესობები გახლავთ იმ ეროვნების წარმომადგენლები, რომლებიც ცხოვრობენ ჩვენს ქვეყანაში. თქვენიცით, რომ საქართველო და განსაკუთრებით ჩვენი დედაქალაქი თბილისი მდებარეობს ევროპის და აზიის გზაგასაყარზე და ერთგვარი მულტიკულტურული ქალაქი იყო თბილისი, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ აქ სახლობდნენ სომხები, აზერბაიჯანელები, ებრაელები, იეზიდები, თურქები, რუსები და სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები. ეთნიკური უმცირესობები ეწოდებათ მათ და სწორედ მათ საკრავებს გავიცნობთ ახლა თანდათან. დასარტყამი საკრავი ზარბი, ორი ზარბი გვაქვს ჩვენ აქ წარმოდგენილი. თიხის ქოთანზე არის გადაჭიმული ტყავი, როგორც ხედავთ, ვიზუალურად ძალიან გავს ტამტავს, თუმცა არ არის ეს ტამტამი, ეს არის ზარბი, როგორც გითხარით, სპარსული წარმოშობის საკრავი. თარი, ოთხი თარი გვაქვს ჩვენ აქ წარმოდგენილი, აზერბაიჯანული საკრავი, რომელზეც უკრავენ მედიატორის, ანუ პლექტრის საშუალებით. მემბრანად ზემოთ გადაჭიმული აქვს თევზის ბუშტი და მოპირკეთებულია სადაფის თვლებით. თარზე უკრავენ მედიატორის, ანუ პლექტრის საშუალებით, როგორც გითხარით. აი სურათზე მინდა რომ გაჩვენოთ, აი ესე ეჭირათ ხოლმე თარი, გულზე მიყრდნობილი და ასე უკრავდნენ. საკმაოდ პოპულარული საკრავია ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანში, მასზე ასრულებენ ინსტრუმენტულ დასაკრავებს, რომელსაც ქვია მუღამები. მუღამები UNESCO-მ, ასეთმა საერთაშორისო ორგანიზაცია არსებობს, აღიარა როგორც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ასევე UNESCO-მ აღიარა ჩვენი ხალხური მუსიკაც, მრავალხმიანი სიმღერა, როგორც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ქემანჩა, იგივე ქემანჩა, ოთხსიმიანი საკრავი, აზერბაიჯანული, რომლის აჟღერებაც ასევე ხემის საშუალებით ხდებოდა. აქეთ გვაქვს უდი,
არაბული საკრავი, რომელზეც უკრავდა შეხერეზა და 101 ღამის ზღაპარი, თქვენ ალბათ გაგიგიათ, უძე ამღერებდა შეხერეზა და თავის ზღაპრებსო და უყვებოდა სულთანსო. ეს კი გახლავთ სტაზი, გავრცელებული აღმოსავლურ ქვეყნებში. მასზე უკრავდა ცნობილი პოეტი და მუსიკოსი, აშუღი ქვია ამ პროფესიას, საიათნოვა, რომელიც იყო წარმოშობით სომეხი, და შეიძლება ითქვას, რომ ეს ადამიანი გახლავთ ნაციონალური გმირი, როგორც სომხებისთვის, ასევე ქართველებისთვის. ეხლა მინდა, რომ გაგაცნოთ არღანი და ბატონი გია, რომელიც აგვიჟღერებს არღანს. არღანი გახლავთ მექანიკური მუსიკალური საკრავი, წარმოშობით ევროპული. მექანიკური საკრავი ევროპაში შეიქმნა 18 საუკუნეში, საქართველოში ეს საკრავი შემოვიდა 19 საუკუნიდან და განსაკუთრებით პოპულარული გახდა ძველი თბილისის ყოფაში. ძველი თბილისის მუსიკოსები მასზე უკრავდნენ, გადაქონდათ ქუჩიდან ქუჩაზე, საკმაოდ მძიმე გახლავთ, მაგრამ ჩამოიკიდებდნენ მხარზე, გადაქონდათ ქუჩიდან ქუჩაზე და ამაში ერთგვარ გასამრჯელოსაც კი იღებდნენ. ეხლა მე მინდა, რომ გაჩვენოთ ახლოდან, შიგნით აქვს ესეთი მექანიზმი, ფლეიტების მსგავსი ჩასაბერი მოწყობილობა, ხოლო მეორე მხრიდან აქვს ესეთი ცილინდრი, რომელზეც არის დაპროგრამებული მელოდიები და თავისი რეპერტუარიც არის აქ წარმოდგენილი. არ ვიცი თუ ხედავთ, რაშჯობია ქეიფსადალ ხეინასას, ირტაკი, სირაჩხანა და ასე შემდეგ. მე ბევრი რომ აღარ გავაგრძელო არღანზე, მოდით მოვისმინოთ მისი ხმა და ვნახოთ როგორ ჟღერს. მადლობთ. ახლა კი გავიცნოთ აღმოსავლური ჩასაბერი საკრავები. პირველი საკრავი, რომელსაც კადრში ხედავთ, გახლავთ ზურნა. ზურნა გავრცელებულია ქართულში და მას სახალხო ჭიდაობების დროს უკრავდნენ ხოლმე. მის გვერდით ქვის ფორმის საკრავი, ეს არის ებრაული სარიტუალო საკრავი, რომელსაც ქვია შოფარი. იყო სასიგნალო ფუნქციის მქონე, როგორც ჩვენ ბუკზე ვთქვით, და გამოსცემს მხოლოდ და მხოლოდ ერთ ბგერას. შოფარის გვერდზე ორი ერთნაირი სალამური გახლავთ, თურქული სალამური, რომელსაც ქვია კავალი. ხოლო ბოლოს აქ წარმოდგენილი გვაქვს დუდუკები. დუდუკთან დაკავშირებით მეცნიერებაში არსებობს აზრთა სხვადასხვაობა. არის თუ არა ეს საკრავი ქართული, თუმცა უფრო მიღებულია ეს მოსაზრება, რომ დუდუკი ნამდვილად არ გახლავთ ქართული საკრავი, ის არის შემოსული აღმოსავლური ქვეყნებიდან. და როდესაც დუდუკი შემოვიდა საქართველოში, იგი მოერგო ქართული მუსიკის მრავალხმიან ბუნებას და გამრავალხმიანდა. ეს გამოიხედება იმაში, რომ სამ დუდუკზე ერთდროულად დაკვრა დაიწყეს, ანუ სამი ხმა მიიღეს სამი დუდუკის საშუალებით. როგორც ისის, ჩვენი ქართული მუსიკა არის მრავალხმიანი, ანუ სამხმიანი. წავედით ახლა უკვე ევროპული, კლასიკური და მექანიკური საკრავების დარბაზისკენ. მე ახლა შევალ ამ დარბაზში და დაინახავთ კარგად. აი, ეს არის ევროპული საკრავების დარბაზი, სადაც წარმოდგენილი გახლავთ ცნობილი კოლექციონერის არკადი რევაზიშვილის მექანიკური საკრავების კოლექცია. არკადი რევაზიშვილი იყო ჩვენი მუზეუმის დამაარსებელი. მთელი სიცოცხლის განმავლობაში ეს ადამიანი კრებდა საკრავებს, მუსიკალურ საკრავებს, მათ შორის მექანიკურ მუსიკალურ საკრავებს. სიცოცხლის ბოლოს მან ეს კოლექცია გადასცა მუზეუმს, სახელმწიფოს ეთხოვა, რომ დაიარსებინა მუზეუმი. ამიტომ ჩვენ ამ ადამიანის ძალიან მადლიერები ვართ.
ორიოდე სიტყვით გეტყვით ევროპული მუსიკის ისტორიის შესახებაც, როგორ შემოვიდა ევროპული კლასიკური მუსიკა საქართველოში, ის შემოვიდა 19 საუკუნეში ჩვენ ქვეყანაში რუსეთის გზით 1850 წელს საქართველოში, კერძო ჩვენს დედაქალაქ თბილისში გაიხსნა პირველი ოპერისა და ბალეტის თეატრი. იმ პერიოდიდან მოყოლებული ქართველებმა დაიწყეს სხვადასხვა მელოდიების ოპერებიდან აღება და შესრულება გიტარაზე. გიტარა ძალიან პოპულარული საკრავი გახდა, ასევე ფორტეპიანო, და სწორედ ამ პერიოდიდან მოყოლებული იღებს ჩვენ რო დიპლიპიტოსთან ვახსენეთ ქალაქური მუსიკის დასავლური შტო სათავეს. ორი შტო გვაქვს, როგორც გითხარით, აღმოსავლური ქალაქური მუსიკა და დასავლური. აი, დასავლური შტო ქალაქური მუსიკის გახლავთ ერთგვარი ნაზავი ქართული მრავალხმიანობის და ევროპული კლასიკური მუსიკის. მოდით გავიცნოთ თითოეული საკრავი. ეს საკრავი გახლავთ ფისჰარმონია, იგივე საოჯახო ორღანი. როგორც ხედავთ, ვიზუალურად ძალიან გავს ფორტეპიანოს, თუმცა ფორტეპიანოსგან განსხვავებით აქვს ესეთი სარქველები, რომელიც უზრუნველყოფს ჰაერის მიწოდებას. მე ხა შევეხები კლავიატურას, ის არ უკრავს, ამას თავისი მიზეზი აქვს. მას სჭირდება ჰაერი, რომელსაც მე მივაჭრი პედალზე ფეხის დაჭერით. Педалზე დავაჭერ ფეხს და აშხერდება. ფისჰარმონია ვიღაცა იწევს ხელს, მე მგონი, მაია მასწავლებელო, კითხვა ხომ არ აქვთ მარიამ თუ არა? არა, საფო, შეგიძლია გააგრძელო. კარგი. ფისჰარმონია იგივე პორტატული ორღანი, იდგა ხოლმე და დღემდე დგას კათოლიკურ ტაძრებში. თქვენ იცით, რომ ქართველები ძირითადად მართლმადებლები ვართ, თუმცა კათოლიკები ცხოვრობენ ჩვენს დედაქალაქში და არა მარტო. აი, კათოლიკურ ტაძრებში იდგა და დღემდე დგას ასეთი ტიპის საკრავები. ხოლო მართლმადებლურ ტაძრებში საკრავები არ გვაქვს, მხოლოდ ვოკალური მუსიკა, ანუ საგალობლები სრულდება. ამ საკრავზე უკრავდა ცნობილი ქართველი კომპოზიტორი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად იცით მის შესახებ, ზაქარია ფალიაშვილი. ეხა მე მინდა, რომ აგიჟღეროთ ზაქარია ფალიაშვილის საგალობელი „შენ ხარ ვენახი“, თან მოისმენთ თუ როგორ ჟღერს ეს ინსტრუმენტი. გავაგრძელოთ ჩვენი ექსკურსია და მინდა გაგაცნოთ მუსიკალური კარა და კალიოპე. კალიოპე ძველ ბერძნულ მითოლოგიაში იყო მუსიკის მუზა. აქ კი გვაქვს მექანიკური მუსიკალური კარა და კალიოპე, რომელიც თუ შეიძლება რომ დავხუროთ, რომ კარგად დაინახონ. კალიოპე ჟღერდება ასეთი მეტალის ფირფიტების საშუალებით, რომელიც წარმოდგენილი გახლავთ კედელზე. აი, თვითონ ფირფიტაზე ჩაწერილია განსხვავებული მელოდია. მე მინდა, რომ ახლოდან გაჩვენოთ აი ესეთი დაპროგრამებული მელოდიები, აი ეს წერტილები არის ნოტები. კალიოპე არის გერმანული საკრავი 19 საუკუნის და აქვს ხურდის ჩასაგდებით. ახლა მინდა რომ გაჩვენოთ გვერდიდან. ასეთი ხურდის ჩასაგდები აქვს. გვერდზე აქვს სახელური, რომლითაც ატრიალებდნენ. არის მექანიკური,
და კაბარეებში, რესტორნებში, ასეთი ტიპის დაწესებულებებში თავის გართობის ძალიან კარგი საშუალება იყო კალიოპეზე დაკვრა და თან ცეკვავდნენ კიდეც. შეგვიძლია რომ ავაჟღეროთ? Თუ არის საშუალება რომ ავაჟღეროთ? Კარგით, დაუბრუნდებით ჩვენ აუცილებლად კალიოპეს. მანამდე მე მინდა გაგაცნოთ სიმფონიონი, რომელიც გახლავთ ასევე მექანიკური მუსიკალური ყუთი, მე-19 საუკუნის შვეიცარული. ასეთივე ტიპის ფირფიტები იყო მასზე წარმოდგენილი, როგორც ჩვენ ნახეთ კალიოპეში. უბრალოდ ზომით არის ცოტა პატარა. Და თუ კი კალიოპე და ასეთი ტიპის მუსიკალური კარადები იყო, იყო ხოლმე სხვადასხვა კაბარეებში და რესტორნებში, სიმფონიონები უკვე ჰქონდათ ხოლმე ოჯახებში. თხოვთ ახლა ბატონგიას, რომ აგვიჟღეროს სიმფონიონი და მოვისმენთ. მე მგონი დავუბრუნდეთ ჩვენს კალიოპეს, რომელიც მე მგონი მოვიდა ხასიათზე დაკვრის და ვცადოთ რომ ავაჟღეროთ ჩვენ კალიოპე. ასე ჟღერდა ჩვენი კალიოპე. გადმოვინაცვლეთ აქეთ კუთხეში, ეს არის მანდოლინა, იტალიური საკრავი, რომელიც საქართველოში შემოვიდა მე-19 საუკუნეში, თუმცა პოპულარობით მაინც ვერ აჯობა გიტარას. ეს კი გახლავთ სიმფონიონი, ისევ ოღონდ პატარა ზომის შედარებით, თუ ხედავთ კადრში. დისკები არის, ფირფიტები არის უსტად იმ ზომის და ფორმის, ჩვენ რომ დღეს კომპიუტერში დისკებს ხმარობთ, დისკის დიდ ბაბუასაც ვეძახი ხოლმე მე ესე ხუმრობით. აქ კი გვაქვს ციტრები. ციტრა არის ევროპული საკრავი, მასზე უკრავენ, მუხლებზე იდებენ და ისე უკრავენ მედიატორის საშუალებით. ბანჯო, ამერიკელი ზანგების საკრავის, ბონჯას რეკონსტრუქციის შედეგად მიღებული საკრავი, რომელიც გავრცელდა ამერიკაში მე-20 საუკუნის დასაწყისიდან და ძალიან პოპულარული გახდა country music-ის და სხვა მიმდინარეობებში. ეს კი გახლავთ გიტარა, თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილი საკრავი, წარმოშობით ესპანური, რომელიც ასევე რუსეთიდან შემოვიდა საქართველოში მე-19 საუკუნეში და გითხარით, რომ დიდი პოპულარობა მოიპოვა. ეს ექსპონატი კი ერთი შეხედვით საკმაოდ უცნაურად გამოიყურება, ავეჯს მოგაგონებთ, თუმცა ხელის ერთი მოძრაობით ჩვენ ახლა გადავაქცევთ მას ფორტეპიანოდ. ესეთი ფორტეპიანოა,
თავისი ნოტების დასადებით საქვს, რომელსაც ქვია პიუპიტრი, ეს ქვენიცით კარგად. Მოთავსებული გვაქვს სადგამზე, როგორც ხედავთ, ანუ მას არ აქვს პედლები. Არის პორტატული, იგივე სამგზავრო ფორტეპიანო, გამოიგონეს ინგლისში მე-18 საუკუნეში. Ძველად პიანისტები ძალიან ბევრს მოგზაურობდნენ და მათ ჭირდებოდა თან რომ ქონოდათ ფორტეპიანო. Თქვენ თუ დადიხართ ფორტეპიანოზე ან ბავშვობაში დადიოდით, გეცოდინებათ, რომ ძალიან ბევრი შრომა ჭირდება ფორტეპიანოზე დაკვრის სწავლას. Ამიტომ ყოველდღიურად ჭირდებოდათ პიანისტებს ეს საკრავი, რომ თან ქონოდათ. Დიდ ფორტეპიანოს ვერ ატარებდნენ, ამიტომ გამოიგონეს ესეთი დასაკეცი, იგივე პორტატული ფორტეპიანო, რომელიც გადასაადგილებლად შედარებით უფრო მარტივი იყო. Აქეთ გვაქვს ჩვენ როიალი, ჩვენი ანტიკვარული როიალი მე-19 საუკუნის, რომელითაც ჩვენ ძალიან ვამაყობთ და მე დიდი იმედი მაქვს, რომ პანდემია მალე დასრულდება, თქვენ გვეწვევით ჩვენ მუზეუმში და გექნებათ შესაძლებლობა, რომ დაუკრათ ამ ჩვენს ანტიკვარულ როიალზე. Თქვენი ყურადღება მინდა მივაქციო ამ ფოტოზე, სადაც არის გამოსახული თბილისის სიმფონიური ორკესტრი, შუაში დირიჟორი მაესტრო ვახტანგ კახიძე, ხოლო ზემოთ არის ორღანი, ეს გახლავთ ორღანი, ჩვენ პორტატულ ორღანზე, საოჯახო ორღანზე, იგივე ფისარმონიაზე უკვე ვისაუბრეთ. ასეთი ტიპის დიდი ორღანები იდგა ხოლმე საკონცერტო დარბაზებში, მათ შორის ამ საკონცერტო დარბაზშიც გახლავთ წარმოდგენილი, ეს არის ჯანსუღ კახიძის მუსიკალური კულტურული ცენტრი, რომელიც მდებარეობს თბილისში. სიმფონიური ორკესტრი, მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ნასწავლი გაქვთ უკვე, გავლილი გაქვთ და კარგად იცით, აქ არის ორკესტრი, არის საკრავთა ჯგუფების ორგანიზებული ერთობა, ასე განიმარტება, სადაც აი ამ სიმფონიურ ორკესტრში წარმოდგენილია სხვადასხვა ჯგუფის საკრავები. მარჯვნივ არის ჩელოები, მარცხნივ ვიოლინოები, უკან ჩასაბერი საკრავები და ცენტრში კი, როგორც გითხარით, არის წარმოდგენილი დირიჟორი. ეს გახლავთ არფა, სამკუთხედი ფორმის საკრავი, ასე ვფიქრობ თქვენთვის საკმაოდ ცნობილი. არფა გავრცელებული ყოფილა ძველ ეგვიპტეშიც, საკმაოდ უძველესი საკრავია, თუმცა ასეთი თანამედროვე ფორმა მიიღო ევროპაში. აქვს 47 სიმი და 7 პედალი, იმიტომ რომ გვაქვს 7 გერა, ხო, ბუნებაში დო რე მი ფა სოლ ლა სი და ამ გერების რაოდენობის მიხედვით აქვს 7 პედალი. აქეთ კედელზე კი ჩვენ გვაქვს რუსული საკრავების კუთხე. აი გახლავთ რუსული საკრავები წარმოდგენილი. ეს არის ბალალაიკა, სამკუთხედი ფორმის სიმებიანი საკრავი, რომელიც არის სამსიმიანი და ბოლო დროს, მე-20 საუკუნის ბოლოს, საკმაოდ პოპულარული გახდა ხევსურეთში და საქართველოს მთიან კუთხეებში და შეიძლება ითქვას, რომ ანაცვლებს კიდეც ფანდურს, თუმცა ვერ ანაცვლებს მაინც ბოლომდე. ეს არის ბაიანები, რუსული აკორდეონები, თუ გნებავთ გარმონები, რომლებიც საკმაოდ განსხვავდება ჩვენ მიერ ნანახი ქართული გარმონისგან და ასევე ევროპული აკორდეონისგან, რომელსაც ფორტეპიანოს მსგავსი თეთრი და შავი კლავიშები აქვს, ამას ცოტა განსხვავებული კლავიატურა აქვს. ბუბენი ევროპული დასარტყამი საკრავი, დაირას გავს ძალიან, ხედავთ რომ ზანზალოკებიც აქვს, და გუსლი სიმებიანი საკრავი, რომელსაც მუხლებზე იდებდნენ და ისე ხდებოდა მისი აღშღერება. ეხლა მინდა რომ გაგაცნოთ ტრიშოტკა. ტრიშოტკა არის საკრავი, როდესაც ტყეში მიდიოდნენ სოკოს საკრეფიდან კენკროვანი ხილის შესაგროვებლადო, სჯეროდათ, რომ ავისულების ფუნქციის განდევნის ფუნქცია ჰქონდა ტრიშოტკას ხმას. თუმცა პრაქტიკული დანიშნულებაც ექნებოდა, რომ არასასურველი ცხოველები განედებდნენ, აი დათვი ან რა ვიცი, ტყეში რაც შეიძლება რომ შეგხვდეთ. ეს კი გახლავთ ისევ არღანი, მხოლოდ რუსული არღანი, ჩვენ მოვისმინეთ გერმანული არღანი. ოდნავ განსხვავებული მექანიზმი აქვს რუსულ არღანს, მე მინდა რომ შიგნიდან გაჩვენოთ, იგივენაირი ცილინდრი და ესეთი ჰაერის საბერველი. არღანზე მე უკვე ვისაუბრე, მოდით ეხლა მისი ხმა მოვისმინოთ, თუ შეიძლება.
მადლობა. გადავედით მექანიკურ ფორტეპიანოსთან იგივე პიანოლასთან, ასე გამოიყურება პიანოლა. ჩვეულებრივი ფორტეპიანოსში თუ ჩაგიხედავთ, მისგან განსხვავებით აქვს სპეციფიური მექანიზმი. Perfolenta, ასე ქვია, რომელზეც დაპროგრამებულია ნოტები, ჩანაწერები. Სადენები მიდის დენში, კლავიატურა ჩვეულებრივი, როგორც ფორტეპიანოს აქვს. Და ქვემოთ დიდი მოტორი, ბორბალი, რომელიც ამუშავებდა ამ მექანიზმს. Ეს გახლავთ მექანიკური ფორტეპიანო, როგორც გითხარით. Რატომ ქვია მექანიკური? Როდესაც ჩართავდით ამ მექანიზმს, კლავიატურაზე თითების შეხება აღარ გჭირდებოდათ, კლავიატურა თვითონ უკრავდა, ამიტომ ქვია მექანიკური. გამოიგონეს მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში. Მუნჯი კინოს გასახმოვანებლად ეს კონკრეტულად გახლავთ გერმანული ვარიანტი. გადმოვინაცვლეთ მუსიკალურ უთებთან, ზარდახშებთან. Ორი ერთნაირი მუსიკალური ზარდახშა გვაქვს აქ. განსხვავებით ჩვენ მიერ ნანახი სიმფონიონებისგან, სადაც ფირფიტები აქ არის ესეთი სავარცხლისებრი მექანიზმი, რომლის მეშვეობითაც ხდება გერების აჟღერება. Და მინდა გაგაცნოთ ასევე ორკესტრიონი, მუსიკალური კარადა, რომელსაც ქვია ორკესტრიონი. ერთი შეხედვით ვიზუალურად ჩვეულებრივ კარადისგან არაფრით არ განსხვავდება. ეხლა მინდა რომ გავაღოთ ეს თუ შეიძლება და გაჩვენეთ შიგნით მექანიზმს. ცილინდრი, რომელზეც დაპროგრამებულია მელოდიები, ხის ცილინდრი. Სიმები და ჩაქუჩები, ფორტეპიანოს მსგავსი მექანიზმი. Თუ ჩაგიხედოთ ფორტეპიანოში ზუსტად ასეთი სიმები და ჩაქუჩებია შიგნით. Და ზარი ზემოთ სამკუთხედი ფორმის. ეს ყველაფერი ერთდროულად ჟღერს. ორკესტრიონი ქვია იმიტომ, რომ სიტყვა ორკესტრიდან მოდის მისი სახელწოდება. Როგორც ორკესტრში არის ბევრი საკრავი გაერთიანებული, ორკესტრიონშიც როგორც გითხარით, აი ეს მექანიზმი ყველა ერთად ჟღერს. ასევე კაბარეებში, რესტორნებში ძალიან პოპულარული საკრავი იყო. Და ბევრი რომ აღარ გესაუბროთ, მოდი ავაჟღეროთ ახლა ეს საკრავი და მოვისმინოთ თუ როგორ ჟღერს. Სახელური დიქოქება ხედავ. გამოიყურებოდა ჩვენი მუზეუმი. Მე ხლა დაგიბრუნდებით და სიამოვნებით მოვისმენთ თქვენს შეკითხვებს. ალბათ გეკნება შეკითხვები ან შეფასებები, მაია მასწავლებელო გისმენთ. Პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგეხადოთ სოფო ექსკურსია მძღოლობისთვის, იმიტომ რომ დაიხარჯეთ ჩვენთვის, ვიცით რომ დღეს უკვე მესამე თუ მეოთხე ექსკურსია. ძალიან სასიამოვნოა თქვენი მოსმენა. Ძალიან ესე დეტალურად გიხსნით ყველაფერს, გვიჟღერებთ, ანუ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ შევეხოთ, მაგრამ რადგან ესეთ სიტუაცია არ გვაქვს და ამის შესაძლებლობა, მადლობა უფრო სიმის შესაძლებლობა რომ მაინც გვაქვს რომ ესე ვირტუალურად ნახოთ და მოვისმინოთ და მადლობა დიდი თქვენ ამისთვის. ბავშვებო, თუ ვინმეს რაიმე კითხვები გაქვთ, ხელი საწევით მანიშნეთ და შეგიძლიათ რომ სოფოსთან დასვათ კითხვა და ისეთი მგონი და მარიამს. ნატალი ასტრახანცევი, კი ბატონო, გისმენთ ნატალი. ჩათე მიკროფონი. მას ან მე შეკითხვა არა მაქვს. მე ან რაღაც უნდა თქვა რა? ან მე მომეწონა ყველა საკრავი და
Bebri rame gavige, svadasva sakravebze. Gasakeb. Madloba Natali. Danarchenebs gvaqs raime kitva? Evans. Baushoba. Pedagogeba. Me vetqit u sheileba ragasas. И батоно гисмес ახა. О, პირველში ქალბატონო სოფო მადლობას მოგიხდით, ძალიან საინტერესო იყო ამ საკრავებიდან ნახევარზე მეტი ნამდვილად არ ვიცოდი რა იყო. О, ძალიან მომეწონა და ვიცი რომ ნამდვილად გამომადგება ეს საკრავები და ამ გაკვეთილზე მიღებული ცოდნა. მით უმეტეს მეს მუსიკას მივდევ ასე თუ ისე და ძალიან მომწონს ეს ტაპი. დიდი მადლობა. მეც შეიძლება მეც ვიტყვი. იჯერ მარიამ ჯოხაძეს დაუთმოთ მოდი ასპარეზი კი ბატონო ყოველს გაგმარიო მის მინდა მადლობა გადაგიხადოთ ასეთი საინტერესო ექსკურსიისთვის იმიტომ რომ ბევრი საკრავი მართლაც უცნობი და ძალიან საინტერესო იყო მომეწონა ის რომ ასევე გაგვიჟღერეთ ჩვენთვის და დიდი მადლობა მადლობა თქვენ მარიამ რომელს ჩვენი გისმენ მეც იგივე, ანუ დავთქვა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო და უფრო ვრცლად გავიგეთ ნებისმიერ საკრავზე ისტორია და როგორ იჟღერება თვით. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა მასწავლებელსაც, რომ გაგვაცნო ამ მუზეუმის შესახებ. ნამდვილად დიდი მადლობა მაია მასწავლებელს პირველ რიგში ამ აქტივობისთვის. მეც დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, ძალიან საინტერესო იყო და ბევრი რამ გავიგეთ ინსტრუმენტების შესახებ. მიხარია ძალიან რომ მოგეწონათ, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მოგეწონათ და ძალიან დიდი მადლობა სოფოს იმისთვის რომ ასე საინტერესო ექსკურსია მწოლობა გაგვიწია, გვაჩვენ ანუ მემესმის დროშიც ძალიან რთული არის საუბრო შეგვიძლია მთელი დღეც საუბრო ამ ინსტრუმენტების შესახებ, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდი ისტორია აქვს და ძალიან დიდი მადლობა რომ ასე მთელი გული დაიხარჯეთ ჩვენთვის სოფო. ძალიან დიდი წარმატება მინდა გვსურმო თქვენს მუზეუმს და ძალიან დიდი მადლობა იმ საშუალების და შესაძლებლობისთვის, რომ მოგვეძით საშუალება ჩემ მე და ჩემს მასწავლებელს, რომ ჩაგწობოდი გვენახა, მოგესმინა და მინდა გისურვოთ მრავალი წარმატება თქვენ. დიდი მადლობა მაია მასწავლებელო, მადლობა. ბავშვებო, რომ ასე ყურადღებით ისმენდი ჩვენ ექსკურსიას და დიდი იმედი მაქვს, რომ პანდემია მალე დასრულდება და უკვე ცოცხლად გვესტუმრებით ჩვენს მუზეუმში დაგერწმუნებით, გეტყვით, რომ ნამდვილად სხვა შთაბეჭდილება გექნებათ ცოცხლად. დისტანციურად. მას ძალიან კარგი ექსკურსია იყო, მას დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ყველა უცნობი საკრავი გავიგე და გამომადგება. მადლობა ძალიან დიდი. სოფო ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი აღარ მინდა დროს გადავაჭარბოთ და ანუ მოგაცინოთ. უღრმესი მადლობა, რომ დაგვიჩვენეთ დრო, გვინდა რომ დაგემშვიდობოთ, ისურვოთ წარმატება და იმედი გვაქვს რომ უკვე შევხვდებით ერთმანეთს ლაივში. მადლობა თქვენ. დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს. ასე. მადლობა და ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.